რამდენიმე დღეში საუფლო დღესასწაული აღდგომა დადგება. Წითელი კვერცხი, პასკა და ჯეჯილი ყველა ოჯახში იქნება, როგორც ამ უდიდესი მოვლენის სიმბოლოები. ქრისტიანები მაცხოვრის აღდგომას ერთმანეთს წითელი კვერცხით მიულოცავენ, რომლის შესახებადაც მეტწილად უხსოვარი დროიდან ენდროს იყენებენ. Свирелма Додо Габехадзем Эндрос Тесли ახალციხიდან ერთი ასანთის კოლოფით ჩამოიტანა და დაახლოებით 8 წელია ის საოჯახო ბიზნესად აქვს ქცეული. Ამბობს, რომ ენდრო კვერცხის შესაღებად საუკეთესო საშუალებაა. Არის უვნებელი, აქვს სამკურნალო თვისებები და სააღდგომოდ განსაკუთრებით მოთხოვნადი პროდუქტია. Ის საექსპორტო საგანსაც წარმოადგენს. Ენდრო თვისებები ასეთია, რომ ძირით მრავლდება მაგი. Мебе я типа тара спичкис каровкаში მე 60 ლარი და გავაშენე ნაყარი მიწა იყო ნაბრუნები მიწა იყო არის ახლა თითქმის 50 მეტროზე არის გაშლილი ეს თანდათან მიდის და მიდის მიწაში და სიღმეში კიდევ ქვემოთ ჩადის და უნდა ამოთხარო მაგი ძირეული დაამუშავო უნდა გარეცხო მე მე თუნდა გაატარო მანქანაში ასე და დაფვა უნდა და შემდეგ შეიძლება ეს სამკურნალოთაც ხმარობენ კვირის ხუშიც ივლებენ წყალს ამით სამკურნალოც არის ეს ვინაციცის მე ხოვეს 500 კილო და 500 კილო ჯერ ახარ შენია მე ვთქარი მე ვერამე ვიღებ 200 კილო მქონდა ამოღებული და ახლა მაქვს ერთი 20 კონა დარჩენი არი კარგი შემოსავლიანი შემოსავლიანი არის რა თქმა უნდა სოფთაენ რო არის мама პაპორი არის ბავშვებთან მავნებელი არ არის როგორც ახლა პარაშოკები რო არის ესენი უფრო დეფიციტია ბავშვებისთვის ვიზრე ეს ეს პროექტი გადახო და ჭამ მომავნებელი არ არის და საღებავი ბავშვების ძალიან ძველია ისაცემა ხარშავენ კიდე ცალცალკე მაგალითად შეიძლება ეს წინას არ მოხარჯო სამჯერ გადაატარო რაც უფრო იხარშება მით უფრო გამოდის ამას წვენი მით უფრო კარგი არის მისთვის კვერცხისთვის ხო და საერთოდ ეკლესიური არის რაც სავარია ეკლესიური არის ეს იზდება ასე თითქმის ასიამხელას პირველად არისოდან ჩემმა მეუღლემ რო იყო დათესილი წერით მომიცელა გული გამისხდა კიდევ მაგრამ მერმეთ ისევე ამობიბინდა ამოშრიალდა ბევრს მოუტანე მე ენერგები აქა თესვი ქოულებივად ითესება ყოველთვის მაგრამ თესი შემოდგომაზე მოდის წრილი პატარა თესლები აქვს შარ ის ტერიტორია უნდა მორწყო სადაც უნდა დარგო და ყოველთვის მესამე ჯერ დაასხი წყალი და მერე უკვე წვიცან გეიდგოს თესვებს აი ეს ეს ბოლქვები ახლა ეს ბოლქვი რო ჩადო ჯის ბოლქვებზე ამას აქვს ამოღებული ფესვები და ეს ფესვებით მიდის და მიმდინარეობს პირველი სამი წელი იქნება 10 ნომერი ზაფერვარი სიმღერა ხუთი ექვსი წელი უნდა მაგას რო გავიდეს მიწაში გაიდგას ფესვები და დამფილდეს ოჯახში მოწეულ ენდროს ყიდის მელანო კუჭაშვილიც ენდრო мама პაპურია და უფრო მოწონთ ის მუქი და ყველას არ მოწონს ახალგაზრდებს ეს წითელი მოწონთ ემიტომ ურევთ ყველას ერთმანეთში ზოგი ისე გვაქვს ზოგი ისე ზოგია 1-10 წელი იქნება რა და უკმაყოფილო არავინ არ მყავს ზესტაფონის ბაზარში ახლა ჯეჯილის სიმწვანეც მოჭარბებულად შეიგრძნობა ლიანა ოდიკაძეს ოჯახიდან სარეალიზაციოდ ერთი კვირის წინ დათესილი ჯეჯილი აქვს გამოტანილი 6 დღის უკან დავთესე ამ ჯამზე დავაფინე ხელსახოცი ხაღალდი სამი პენა ხელსახოცი ხაღალდი შემდეგ დავყარე პურის მარტვალი დავასხი წყალი და ამოვიდა ჩვეულებრივად მე ყოველ მეორე დღეს ვწყავთ ასე წყვით რომ არ გაყვიცდეს და არ იმასთან რომ წვანეთ იყოს აუცილებელი არის ახლა ჯეჯილი ასკა აღდომას და კვერცხი აუცილებელი არის ყოველფინ საცაფლაოზე მისატანა ამიტომ ამ ჯეჯილში მე კვერცხებს ლამაზად ალაგებენ და მე აქვს საცაფლაოზე მდილად არის მოთხოვნადი, ბევრს მიაქვს. 2, 3, ზოგს 5. ჩვენს ყურადღებას იქცევს სააღდგომო თემატიკაზე შექმნილი ხელნაკეთი ნივთებიც, რომელიც მისი შემოქმედის თქმით მომხმარებლის ინტერესებსა და გემოვნებაზეა ორიენტირებული. დაახლოებით ასე 7 წელია რაც ამ სფეროში ვარ. და მოტივაცია იყო, რომ გამეცნო ხალხი, ურთიერთობა მქონოდა მასთან. და მათი აზრის გამეთვალისწინებია. მოთხოვნიდან გამომდინარე, აი რაც თვითონ მოსწონთ, ვაკეთებ ისეთ ნივთებს. ვცდილობ რომ მოვერგო მომხმარებელს. ყველანაირად ვცდილობ რომ მომხმარებლის გვერდით დავდგე, ასე რომ ვთქვა და მათი აზრები გავითვალისწინო. თავიდან ძალიან მიჭირდა ამ სფეროში ფეხის მოდგმა, მაგრამ აი ეს ბოლო პერიოდი არის, რაც ხალხმა გამიცნო
მოთხოვნადი გახდა, კი. ძალიან მოთხოვნადი გახდა ეს დეკორაცია, პრო ხის დეკორაციებზე ძალიან დიდი მოთხოვნები არის ხო. ახლა ამ წუთას მაქვს ხის დეკორაციები, საღდგომო, ყველა მას დღესასწაულებს ვერგები ხოლმე, მაქვს ხენაკეთის სამაჯურები ბუნებრივი ქვებით და ეს ხის სახელით გაკეთებული ლამაზი აქსესუარები, რომელსაც მე თვითონ ვაკეთებ ხოლმე. სადღესასწაულო ბაზარში გამყიდველები მომხმარებელთა სიმრავლეს ჯერ კიდევ ელოდებიან, მყიდველები კი სიძვირეს უჩივიან. მეტნაკლებად აქტიურობა იგრძნობა, ასორტიმენტი მაქვს საუკეთესო, სისუფთავეს და სხვა ყველაფერს ხედავთ, მომხმარებელიც მეტნაკლებად აქტიურობს, მაგრამ უფრო ველოდებით ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი ჩვენს მომხმარებელს მეტწილად. დღეს გამოვედი ხუთაშორის მეც. ცოტა ნაკლებად არის ხალხი. სუხი არის, მაგრამ მყიდველი არ არის სამწუხარო. ხალხი არ შემოდის, ვზივარ და ვარ, ველოდებით როდის მოვლია. სიძვირია ძალიან. სიძვირია არის. პენსია არ ჭრის. ცოტა გვაქვს. ბევრი რო იყოს, სიძვირი აღარ იქნება. უნდა გავიძროთ, რა რაღაცა უნდა მოვიკლოთ და აღდგომას შეგწეთ ღირსეულად, მიცვალებულს აპარავა გვინდა. ტრადიციაა ჩვენი და ეს მაინც არ უნდა დავკარგოთ. მართლმადიდებლები აღდგომას წელს 5 მაისს იზეიმებენ. ზესტაფონის მესამე საჯარო სკოლაში დღეს იმართება ხელბურთის ფესტივალი, რომელიც ინიცირებულია ხელბურთის ფედერაციის მიერ და ძალიან საინტერესო რომ სიმბოლურად ეს წარიმართება ჩვენ სკოლაში, იმიტომ რომ ჩვენი გუნდი, გოგონათა გუნდი არის საქართველოს ჩემპიონი ხელბურთში. რაც მთავარია, გამართება მუნიციპალიტეტის მასშტაბით, რომელშიც მონაწილეობს 10 საჯარო სკოლა, მათ შორის არის ასევე კერძო სკოლა. მნიშვნელოვანი არის ამ გონიზიებაში მონაწილეობა ჩვენი გუნდებისათვის, იმიტომ რომ მიზანიც ამ გონიზიების არის ამაღლოს მოტივაცია ბავშვებში, ხელშეუწყოთ ჯანსაღი ცხოვრების წესის ჩამოყალიბებას. მნიშვნელოვანი არის, რომ თავისუფალი დრო მათ დაიკავონ ფიზიკური აქტივობებისთვის, ასევე განუვითარდეთ მათ შესაბამისი უნარჩვები და რაც მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ აღნიშნული ღონისძიების ჩატარება, რასაც ქვია ხელბურთის ფესტივალი და ყველანი ერთად თამაშობთ ხელბურთს, გამოვლინდეს ტალანტი და ნიჭიერი მოსწავლეები, რომლებიც შემდგომ აუცილებლად ნაკრებში მიიღებენ მონაწილეობას და ველოდებით, რომ მართლაც გამოვლინდება ასეთი მონაწილეები. მთავარი არის, რომ ამ ღონისძიებას ხელმძღვანელობას უწევს ჩვენი სკოლის სპორტისა და ფიზიკური აღზრდის პედაგოგი, ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე. ხელბურთის ფედერაციამ დააწესა მთიან საქართველოში 2012-14 წელს დაბადებულ ბავშვებს შორის ჩატარდეს ღონისძიება, სპორტული ღონისძიება ხელბურთში. აქედან გამომდინარე ზესტაფონის რაიონს, ზესტაფონის მუნიციპალიტეტს თან გამოდის 10 საჯარო სკოლა, რომლებიც მიიღებენ დღევანდელ დღეს მონაწილეობას აი ამ დიდ ღონისძიებაში. აქ იქნება დაჯილდოება, ხელბურთის ფედერაციამ გამოყო გარკვეული პრიზები იმისათვის, რომ ყველა სკოლას შეხვდეს დიპლომები და გადაეცეს თასები. ასე რომ მე მინდა ჩემ აი მომავალ ახალგაზრდობას უსურო ჯანსაღი ცხოვრების წესით დასაქმდნენ და იყვნენ წარმატებულები. დღევანდელ დღეს დღევანდელ ღონისძიებას მასპინძლობს მესამე საჯარო სკოლა. აქედან გამომდინარე ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი წარმატებულად იქნება და ყველა ბავშვი იქნება გახარებული დღევანდელი ასეთი დიდი ლამაზი ღონისძიებისთვის. ჩვენ სკოლაში იმართება ფესტივალი, იმიტომ რომ ჩვენ გავხდით წინა წელს საქართველოს ჩემპიონები და ამ ფესტივალში მონაწილეობას იღებს 10 სკოლა. და მე მინდა ვუსურო მათ წარმატება 10-ვე სკოლას და მინდა რომ წარმოაჩინონ თავიანთი სახელი. დღეს უნდა ვითამაშო ხელბურთი და ახფოვანებული ვარ, იმედია ვარ, იმედია მოვიგო. Thank you.
Miren Shvelidze, ამათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ახალი ქართული სცენოგრაფიის ერთ-ერთი შემოქმედი. Და რობერტ სტოროას თეატრში ხატვრის თეატრის შემქმნელი. მისი გაფორმებულია რობერტ სტოროას თითქმის ყველა საეტაპო სპექტაკლი, გარდა კავკასიური ცარცის წრისა. დანარჩენები, მეფე ლირი, რიჩარდ მესამე, ჰამლეტი, ყველაფერი მირიან შველიძის გაფორმებულია. ამას გარდა მირიან შველიძე იყო გამორჩეული ფერმწერი და მონუმენტალისტი. მისი მოხატულია თბილისის თითქმის ყველა ცნობილი რესტორანი, ეს არის მარკო პოლო, ფაეტონი და ასევე რიტუალების სასახლე. ამ გამოფენაზე ჩვენ შევკრიბეთ ყველაფერი, რისი შეკრებაც შეიძლებოდა. ძალიან კარგი კოლექცია აქვს ეროვნული გალერეის ფონდს, ასევე ხელოვნების სასახლეს და რა თქმა უნდა რუსთაველის თეატრის მუზეუმს. მირიანი იყო უნიკალური ადამიანი. მისი მხატვრობა სავსებით გამოხატავს მის ყველა მხარეს, სიხარულს, ტრაგედიას, სევდას. ეს არის ადამიანი, რომელსაც ძალიანად გამოხატა ის, რაც იყო. მე ამაყი ვარ, იმიტომ რომ მე მოვიყვანე რუსთაველის თეატრში. მივხვდი, რომ საქმე გვაქვს რაღაც უნიკალურ პიროვნებასთან და იმის შემდეგ მირიანი სულ თეატრშია, რუსთაველის თეატრში. მე ბედნიერი ვარ, რომ საერთოდ მოვასწარ ისეთ გენიოსებთან ერთად მუშაობა, როგორც რუსთაველის თეატრში იყვნენ და რეჟისორები, მხატვრები, მსახიობები და რა თქმა უნდა ლირიანი, რომელიც იყო წინვალე ხატვარი და საოცარი ადამიანი. მისი ნაშრომი, მისი ნაფიქრი, მისი ნიჭი აი გარშემოა, დარჩა და თაობები ნახავენ, თაობები აღფრთოვანებია. ის რო დიდი მხატვარი იყო, ის შანს ყველაფერი ტიროდა. მაგრამ კიდევ მეორეა, თუმცა თეატრის მხატვარი ხარ. უნდა შექმნა ის სივრცე, შენ ის სული უნდა მიიტანო მაყურებლამ და რაც არის პიესაში, რეჟისორის ჩანაფიქრი და თითოეულ მსახიობზე უნდა იფიქრო ცალ-ცალკე, უნდა ის სახე, მარტო მსახიობი არ ქმნის ხომ ის, რაც მის პროდუქტს მაყურებლამ და ესთობა რეჟისორთან ხაპართან ერთად და აი წყინვალე მაგალითი იყო ბატონო მირიანი იმის, რომ ზუსტად იცოდა ამა თუ როლში როლო მსახიობს რა უნდა მისი გამომსახველობით, მისი კოსტუმით რა უნდა წარმოჩენილიყო და მისულიყო მაყურებელი. ეს იყო როგორც ხელოვანი გენიოსი, როგორც ადამიანი გენიოსი. მირიანი როგორც კი გახსენდება, გახსენდება მისი უდიდესი ხატრული სამყარო. თეატრი, როგორცაც მირიანი ქმნიდა, რომელსაც მირიანის მეტაფორებით სავსე და იმ აზროვნებას გვაზეარა, ეს იყო ნამდვილი დიდი სკოლა, ეს იყო ნამდვილი აკადემია ჩვენთვის, მსახიობებისთვის, რეჟისორებისთვის და მაყურებლისთვის. უზომოდ გვენატრება ბატონი მირიანი და ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ვინც აქ მოვიდა ახლა, ეს არის მისით აღფრთოვანებული კიდევ ერთი ეპოქა. შექმნა ქართულ თეატრში აქტიურად, როცა მუშაობდა რუსთაველის თეატრში რობერტ სტოროასთან. ნუ ჩვენ ახლო მეგობრობა ჰქონდა, ძალიან მორიდებული კაცი იყო, თავის თავზე არ უყვარდა ლაპარაკი, შეუშნავლად კარგი გაგები ცხოვრობდა. მე დაამიხარია, რომ რაღაცნაირად დაფასდა ეხლა თეატრი, უცნაური რაღაცა ისიც ხდება ყველაფერი, როგორც ახმეტების დროინდელ სპექტაკლები გაქრა, მაძიანის გაქრა, ოცხელის გაქრა და შემდეგ რჩება ეს ესკიზები, ჩანახატები და რაღაც რაღაცა. მე მიხარია, რომ ეს გამოფენა გაკეთდა და მისი მრავალფეროვნება გამოსულა. ასე თვილისური მოტივ ძალიან დიდი ადგილი უჭირა მის შემოდგებაში, შეყვარებული იყო. მისი თვილისელი კაცი იყო, აი სული გაგებით, რაც დღეს დანიშნულია. ამიტომ დამიხარია, რომ ეს გამოფენა დღეს არსებულა, ამდენი ხალხი მოვიდა დღეს. საჯარო სამსახურების 3 მაისიდან 12 მაისის ჩათვლით დაისვენებენ. შესაბამისი დადგენილება მთავრობამ 30 აპრილს გამოსცა. 3-6 მაისი შრომის კოდექსით დადგენილი სააღდგომო უქმე დღეებია. მთავრობის დადგენილებით კი ამ დღეებს დაემატა 7, 8 და 10 მაისის უქმე დღეებად გამოცხადება.
შრომის კოდექსით გათვალისწინებული უქმე დღეებია ასევე 9 მაისი ფაშიზმზე გამარჯვების დღე და 12 მაისი ანდრია მოციქულის ხსენების დღე. 30 აპრილის დადგენილების თანახმად ადმინისტრაციული ორგანო უფლებამოსილია საჭიროების მიხედვით თავად განსაზღვროს ის სამსახურები და მოსამსახურეები, რომლებზეც უქმე დღეები არ გავრცელდება. დადგენილება არ ვრცელდება ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობას დაქვემდებარებული პირების წინაშე შესასრულებელ ფინანსურ ვალდებულებებზე.